Cucina da mamma che le dice დღეს ვიმყოფებით ახალ კახათის ადმინისტრაციულ ერთეულში, სადაც წლების განმავლობაში არ იყო საბავშვო ბაღის შენობა, იყო ავარიული და კერძო ოჯახში იყო განთავსებული ბავშვები. მუნიციპალიტეტის ძალისმევი, მთავრობის ძალისმევი ჩვენ ახალ კახათში ავაშენეთ ახალი ევროპული სტანდარტების ორსართულიანი საბავშვო ბაღი, სადაც არის 80 სართულზე გათვლილი ბაღი. აქ იდგა ძველი ხის შენობა, რომელიც ავარიული იყო და საფრთხეს უქმნიდა ჩვენს პატარებს და ახლა აშენდა ევროსტანდარტების დონეზე ჩვენი საბავშვო ბაღი, რომელიც გათვლილია სამ ჯგუფზე. ყველანაირი პირობა იმისთვის შექმნილი, რომ ჩვენს ბავშვებს ჰქონდეთ ყველაფერი საუკეთესოები. კონტინგენტიც გაიზარდა ჩვენს ბაღში, სამ ჯგუფზე არის ბაღი გათვლილი, ყველა სტანდარტია შიგნით დაცული, შეიქმნა მეტი სამუშაო ადგილები.